ბრიუსელში ტერორიზმის საფრთხის მეოთხე დონე დღეს უკვე მეორედ გამოცხადდა. პირველად გასული წლის ნოემბერში, როდესაც პარიზის ტერაქტების შემდეგ საფრანგეთის დედაქალაქიდან ტერორისტების დევნის სპეცოპერაციამ ბელგიის დედაქალაქში გადაინაცვლა. რამდენიმე დღის წინ სწორედ ბრიუსელში აიყვანეს პარიზის ტერაქტების ერთადერთი გადარჩენილი ტერორისტი სალეჰ აბდესლამი. ევროპული ქალაქების გარდა ტერორისტები თურქეთშიც გააქტიურდნენ. სტამბოლი და ანკარა ტერორისტების სამიზნედ იქცა. ტერაქტებზე პასუხისმგებლობა ტერორისტულმა ორგანიზაციამ ისლამურმა სახელმწიფო მაიღო. მსოფლიო უსაფრთხოება გამოწვევა თვითმკვლელი ტერორისტები ევროპულ ქალაქებში. ბოლო რამდენიმე თვე ანა ბროლაძემ გაიხსენა. ეს კადრები რამდენიმე დღის წინ ბელგიის დედაქალაქშია გადაღებული. ევროპის ნომერ პირველი ტერორისტი სალეჰ აბდესლამი ბრიუსელში, მოლენბეკის დასახლებაში სპეცოპერაციის დროს აიყვანეს. აბდესლამი პარიზის ტერაქტების ერთ-ერთი ორგანიზატორი და ერთადერთი გადარჩენილი ტერორისტი იყო. ის გასული წლის ნოემბრიდან იძებნებოდა. ეს უკვე 13 ნოემბრის ღამეა. პარიზი ტრაგიკული მოვლენების ეპიცენტრში მოექცა. ევროპის შუაგული ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფო სამიზნე გახდა. ტერორისტებმა საფრანგეთის დედაქალაქში შეტევა 6 სხვადასხვა ადგილზე მიიტანეს. ცეცხლი გაუხსნეს კაფეებში მსხვდომ მოქალაქეებს. ეს როდენდა მძევლად აიყვანეს ბატაკლანის საკონცერტო დარბაზში ერთ-ერთი როკ ჯგუფის მოსასმენად შეკრებილი აუდიტორია. თვითმკვლელმა ტერორისტებმა თავი აიფეთქეს სტად დე ფრანსის სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც საფრანგეთი გერმანიის საფეხბურთო მატჩს პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი და გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ვალტერ შტაინმაიერიც კი ესწრებოდნენ. ეს ყველაფერი მხოლოდ ერთ ღამეში. პარიზის ტერაქტს 130 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. 2005 წლის შემდეგ საფრანგეთში საგანგებო მდგომარეობა პირველად გამოცხადდა. ქვეყნის საზღვრები ჩაიკეტა, სიტუაციის გასაკონტროლებლად კი მთავრობამ დედაქალაქის ქუჩებში სამხედროები გამოიყვანა. პარიზის შემდეგ საგანგებო მდგომარეობა, ტერორისტული საფრთხის მეოთხე დონე უკვე ბრიუსელში გამოცხადდა. საფრანგეთის ტერაქტზე პასუხისმგებელი ისლამური სახელმწიფოს 8 ტერორისტიდან ერთადერთმა გადარჩენილმა სალეჰ აბდესლამმა საფრანგეთიდან ბელგიაში გაქცევა მოახერხა. ტერორისტული აქტების განმეორების საშიშროების გამო ბრიუსელის ქუჩებში ჯარისკაცები და სამხედრო ტექნიკა გამოიყვანეს. დაიხურა მეტრო, სავაჭრო და საკვები ობიექტები. ტერორისტული ქსელის გასაშიფრად ორ ქვეყანაში ძიების ოპერაცია 4 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. და ასე მეტი რეიდი შედეგად 50-ზე მეტი ადამიანი დააკავეს. ევროპის დედაქალაქების შემდეგ გამოწვევის წინაშე უკვე თურქეთი დადგა. იანვრის თვეში სტამბულში სულთან აჰმედზე პირველი აფეთქება მოხდა. დაიღუპა 10-ზე მეტი ადამიანი. ტურისტული ქალაქის შემდეგ სამიზნედ უკვე ქვეყნის დედაქალაქი იქცა. ანკარაში 18 თებერვალს დანაღმული ავტომანქანის აფეთქებას 28 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. დაშავდა 66 პირი. რამდენიმე დღის წინ მედიის ყურადღების ცენტრში ისევ სტამბული მოექცა. თავარ სავაჭრო ქუჩა ისტიკლალზე თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი აიფეთქა. მსხვერპლის გარეშე არც ამ ტრაგედიას ჩაუვლია.